არის თამაში, ყველაზე დიდი თამაში სამყაროში, მაგრამ მისი წესების ცოდნაა საჭირო. თომას უოტსონი, ამერიკელი ბიზნესმენი. ოდესღაც ისინი ბიზნესის ნოვატორები იყვნენ, რადგან მათ შეძლეს წარმატებით შეესხათ. ხორცი ისეთი იდეისთვის, სხვებს აზრად რომ არ მოსდიოდათ. თუმცა ბიზნესს თავისი კანონები აქვს, მათ შორის ის, რომ უდამ ფეხი უნდა აუწყო ცხოვრების რიტმს, მომხმარებლის მოთხოვნილებებს და ტექნოლოგიურ სიახლეებს. ეს არის ბილი ინგრემისა და მისი თეთრი ციხესიმაგრის და ედვინ ჰერბერტ ლენდის პოლაროიდის დიდი ბიზნესი. რადიო პალიტრისა და პალიტრა TV-ს ეთერში მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. 1921 წელს ამერიკის კანზასის შტატში თითქმის რევოლუციური მოვლენა მოხდა. გაიხსნა სასაუზმე თეთრი ციხესიმაგრე, White Castle, რომლის საფირმო კერცსა წარმოადგენდა ჰამბურგერი იმ დროისათვის აბსოლუტურად უცხო ამერიკული ტრაფიკოების ობიექტებში. ჰამბურგერი ამერიკელებს მოეწონათ. იმ დროს ამას რამდენიმე მიზეზი ჰქონდა. ჯერ ერთი თითქმის 20 წლის მანძილზე მისი ფასი უცვლელი იყო და მეორეც რესტორნის მფლობელის ბილი ინგრამის მარკეტინგული ხრიკის მიხედვით ამერიკელი მოხარებელი დარწმუნებული იყო ახალი კერძის უვნებლობაში. კანზასის შტატის ქალაქ უიჩიტოში 1921 წელს სადაზღვაო პოლისების გამყიდველმა ბილი ინგრემმა თავის მეგობართან მზარეულ უოლტ ანდერსონთან პატარა სასაუზმე გახსნა. თავის მხრივ არაფერი განსაკუთრებული ამ ბიზნეს წამოწყებაში არ იქნებოდა, რომ არა მენიუ, ახალი სასაუზმე, რომელსაც თეთრი ციხესიმაგრე ერქვა. ყიდდა ფუნთუშის ორ ნაჭერ შორის მოქცეულ საქონლის კატლეტს, ეგრეთ წოდებულ ჰამბურგერს. ახალი კერძი 5 ცენტი ღირდა. აღსანიშნავია ითქვას, რომ იმ დროისათვის ეს საკმაოდ ცარისკო იყო, რადგან ეპტონ სინკლერის 1906 წელს გამოსული რომანის ჯუნგლების პუბლიკაციის შემდეგ, სადაც ამერიკულ სასაკლაოებში არსებულ ანტისანიტარიაზე იყო საუბარი, ამერიკელები ერიდებოდნენ სტრაფიკოების ობიექტებში საქონლის ხორცის შეკვეთას. ბიზნესი ინგრემმა და ანდერსონმა ნასესხები $700 დაიწყეს. სახელწოდება თეთრი ციხესიმაგრე ახლად გამომცხვარმა ბიზნესმენებმა ორი ფაქტორის გამო შეარჩიეს. ჯერ ერთი თეთრი ამცნობდა მომხმარებელს, რომ საკვებს ამ რესტორანში სუფთად ამზადებდნენ, რაც შეეხება ციხესიმაგრეს, ეს ნიშნავდა, რომ კლიენტს არაფრის არ უნდა შეშინებოდა. ბოლოს და ბოლოს ამ სასაუზმეში საჭმელს რამდენად უსაფრთხოდ ამზადებდნენ, ამას მომხმარებელი თავად ხედავდა. სამზარეულო უშუალოდ სასადილოსთან დახლით იყო გამოყოფილი და ნებისმიერ კლიენტს თავად შეეძლო თვალყური ედევნებინა, რამდენად ჰიგიენური ნორმების დაცვით უმზადებდნენ მას თეთრ ციხესიმაგრეში შეკვეთილ საკვებს. პერსონალისთვის აუცილებელ პირობას წარმოადგენდა ის, რომ მას ქათქათა თეთრი ტანსაცმელი სცმოდა. ეს მომხმარებლის ნდობის გასამყარებლად იყო აუცილებელი. 1923 წელს ბილი ინგრემმა უოლტ ანდერსონისგან წილი გამოესყიდა და სარესტორნო ქსელის ერთპიროვნული მფლობელი გახდა. რაც შეეხება უშუალოდ კომპანიას, მისი შტაბ-ბინა კანზასურ უიჩიტოდან უფრო მსხვილ ქალაქ კოლამბუსში გადავიდა. 1940-იან წლებამდე თეთრი ციხესიმაგრე ჰამბურგერების ბაზრის უცილობელი ლიდერი იყო. ეს შემდეგ გამოჩნდა მაკდონალდსი და ბურგერ კინგი, რომლებიც დღეს ტრაფიკოების ბაზრის დიდ ნაწილს აკონტროლებენ. თეთრი ციხესიმაგრის ჰამბურგერების პოპულარობას გარკვეულწილად მისი უცვლელი ფასი 5 ცენტი განაპირობებდა, რომელიც კომპანიამ 1946 წლამდე შეინარჩუნა. White Castle დღესაც ინგრემების საოჯახო კომპანიაა. მისი ისტორია მხოლოდ ამერიკასთან არის დაკავშირებული. ეს სარესტორნო ქსელი წარმოადგენდა მხოლოდ 12 ამერიკულ შტატში. გასულ ათწლეულებში იყო უშედეგო მცდელობა, რომ კომპანია საკუთარი ფილიალები გაიხსნა მექსიკაში, მალაიზიაში, იაპონიასა და სამხრეთ კორეაში. ისეთ ფართოდ გავრცელებულ სქემას, როგორც არის ფრანჩიზა, რომელსაც იყენებენ კომპანიის კონკურენტები, თეთრ ციხესიმაგრეში არც კი განიხილავენ. კიდევ ერთი საკითხი, სადაც ექსპერიმენტი მხოლოდ წინასწარ გათვლილი სქემით ტარდება, მენიუს შეხება. კომპანიაში იყო მცდელობა მოდას აყოლოდნენ და მენიუში შეეტანათ ეგრეთ წოდებული ჯანსაღი საკვები, მაგალითად სალათები, თუმცა მომხმარებელმა ის არ მიიღო. როგორც გაირკვა, ამ წმინდა ამერიკულ სასაუზმეში მომხმარებელს მხოლოდ იმ პროდუქტის დაგემოვნება სურს, რომელიც იცის. ასეთი კი ოთხკუთხედი პატარა ბურგერებია. 1921 წლიდან დღემდე მისი ზომის შეცვლა კომპანიის მენეჯმენტში აზრად არავის მოსვლია. ეს არის სტანდარტი, რომელსაც თეთრ ციხესიმაგრეში იცავენ. მათი ბურგერი სიდიდით უნდა იყოს 2 დიუმი 2 დუიმზე, დაახლოებით 5 სანტიმეტრი 5 სანტიმეტრზე. რამდენად გასაოცარიც არ უნდა იყოს თეთრი ციხესიმაგრის რესტორნებში, რიგითი ამერიკელები საკმაოდ ხშირად იხდიან ქორწილებს. განსაკუთრებული სიმრავლეა წმინდა ვალენტინის დღეს 14 თებერვალს, როდესაც ათასობით წყვილი წინასწარ ჯავშნის მაგიდას, რათა დაესწროს სპეციალურ სადღესასწაულო ვახშამს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ $10 იღებს. ერთ-ერთმა ასეთმა წყვილმა 26 საათი გზაში დაყორა და სხვა შტატში ჩასულიყო და ასეთ საზეიმო ვახშამს დასწრებოდა. როგორც კომპანიაში ამბობენ, ხშირად ხდება ისე, რომ ისინი, ვინც სხვადასხვა მიზეზთა გამო იძულებულია სხვა შტატში გადავიდეს საცხოვრებლად, სადაც თეთრი ციხესიმაგრის ქსელის რესტორანი არ არსებობს, ხშირად სპეციალურად ჩადის ძველ საცხოვრებელ ადგილას, რათა საყვარელი მინი ბურგერები დააგემონოს. ერთმა ასეთმა გულშემატკივარმა 290 ჯერ გაიარა მანძილი ჯორჯიის შტატიდან ქალაქ ნეშვილამდე, რომელიც
მისი ახალი საცხოვრებელი ადგილიდან 5 საათის სავალზე იყო, რათა ვახშამი სწორედ თეთრ ციხესიმაგრეში მიერთვა. კიდევ ერთმა კი მომავალ მეუღლეს ცოლობას თხოვა ამ ქსელის ერთ-ერთ რესტორანში დანიშნობის ბეჭედი ლეგენდარულ ჰამბურგერში დამალა. მიხვდით იმისა, რომ ჰამბურგერი თეთრ ციხესიმაგრეში სარესტორნო მენიუში პირველად შეიტანეს ამ კერძის ოფიციალურ ავტორად ვინმე ლუი ლასენი მიიჩნევა. ის ამერიკულ ქალაქ ნიუ-ჰევენში ცხოვრობდა და 1900 წელს დააპატენტა ეგრეთ წოდებული დახურული ბუტერბროდი ხორცის ცხელი კოტლეტით და ბოსტნეულის გარნირით. ამის მიუხედავად არსებობს არაერთი ისტორია თუ ვინ დაამზადა პირველად ჰამბურგერი, რომელიც დღეს ჯინსებისა და კოკა-კოლას დარად ნამდვილ ამერიკულ კერძად არის მიჩნეული. როგორც ამბობენ, ამ პოპულარული კერძის ისტორია 8 საუკუნის წინ მონღოლების ერაში დაიწყო. ხანგრძლივი სამხედრო კამპანიებისას მონღოლებს არც საშუალება და არც დრო არ ჰქონდათ დიდძალი სურსათი წაეღოთ. ამდენად შერდებოდნენ მარტივ საკვებს. ერთ-ერთ ასეთად მიიჩნეოდა ხორცის ნაჭერი, რომელსაც ისინი უნაგირის ქვეშ ათავსებდნენ და ამგვარად დაბეგვილ ხორცს კუმისთან ერთად მიირთმევდნენ. იმასაც ამბობენ, რომ ერთმა გერმანელმა ვაჭარმა, რომელიც 1800 წელს აზიაში მოგზაურობდა, მომთაბარე ტომებთან ნახა ხორცის დარბილებისა და შენახვის ეს უცნაური მეთოდი და როდესაც სამშობლოში დაბრუნდა, თავის მზარეულს გაუზიარა ხორცის ამგვარად მომზადების საიდუმლო და მართლაც ასე შემწვარმა ხორცმა დიდი მოწონება დაიმსახურა. კერძ კი ჰამბურგული ხორცი უწოდეს. ასე მომზადებული სტეიკის იდეა გერმანელმა ემიგრანტებმა ამერიკაში ჩაიტანეს, რომელსაც ამზადებდნენ სხვადასხვა საპორტო კვების ობიექტებში. ამის მიუხედავად, ნიუ-ჰეინველში ლუი ლასენი მიიჩნევა პირველ ადამიანად, რომელმაც გაყიდა პირველი ჰამბურგერი ისეთი სახით, როგორიც დღეს ვიცით. ორ ფუნთუშას შორის მოქცეული შემწვარი კატლეტის სალათის ფურცით, ბოსტნეულითა და სოუსით. ამის მიუხედავად, ჰამბურგერები ჯერ ისევ უთმობდნენ ადგილს სწრაფი კვების ობიექტებში ისეთ კერძებს, როგორიცაა ჰოთ-დოგი, შემწვარი წიწილა და პიცა. მისი უცნობელი ლიდერობა ამერიკულ სამზარეულოში სწორედ თეთრი ციხესიმაგრის ქსელის დამფუძნებელმა განაპირობა. მათ მენიუს მთავარ კერძად გახადეს ჰამბურგერები. ვითარება ჰამბურგერების სასარგებლოდ შეცვალა ეგრეთ წოდებულ დრაივ-ინის რესტორნების გაჩენამ. ამერიკაში ავტომობილების რიცხვის მატებასთან ერთად გაიხსნეს ისეთი სარესტორნო ქსელები, სადაც მძღოლებს პირდაპირ ავტომობილშივე მიართმევდნენ შეკვეთილ საკვებს, რომელიც როგორც წესი ჰამბურგერისგან შედგებოდა. დღეს სიტყვა ჰამბურგერი განუყოფელია მეორე ასევე ყველასთვის ცნობილი სიტყვისგან ფასტფუდი, რაც სწრაფ კვებას ნიშნავს. პირველი ასეთი სწრაფი კვების სავაჭრო ცენტრები ძველ რომში არსებობდა. როგორც ამბობენ, საშუალო სტატისტიკური ძველი რომაელი იმაზე მეტ ეგრეთ წოდებულ ფასტფუდს მიირთმევდა, ვიდრე თანამედროვე ამერიკელი. თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ რომაული ფასტფუდი გაცილებით სასარგებლო იყო ადამიანის ორგანიზმისთვის, ვიდრე თანამედროვე ამერიკული. საკვების ბაზრებში გაყიდვის ტრადიცია არსებობდა ჩინეთშიც, ინდოეთსა და აზიის სხვა ქვეყნებშიც. აგრეთვე შუა საუკუნეების ევროპაშიც ფასტფუდი, როგორც მისი დასახელებიდან ჩანს, უნდა იყოს სწრაფი მომზადების, ადვილად ტრანსპორტირებადი, ასევე იაფი, ნოყიერი და შეძლების დაგვარად გემრიელიც. ერთ-ერთ პირველ ასეთ კერძად შეიძლება ჩაითვალოს ეგრეთ წოდებული ჰოთ-დოგი, რომლის სამშობლოს წოდებასაც ავსტრია და გერმანია ერთმანეთს ეცილებიან. ამ კერძის წარმოშობა დაკავშირებულია ღორისგან დამზადებულ მოხარშულ სოსისებთან, რომელიც თავსდებოდა ორად გაჭრილ ფუნთუშაში და ისე იყიდებოდა შუა საუკუნების გერმანულ და ავსტრიულ ქალაქებში. მეოცე საუკუნის დასაწყისში ჰოთ-დოგები ამერიკაში გამოჩნდა და უმალვე გახდა პოპულარული. მათ შორის ამერიკის მართველ წრეებშიც, მეტიც ამერიკაში 18 ივლისს ზეიმობდნენ ჰოთ-დოგის დღეს. ეს დღე ოფიციალურად აღინიშნება 1957 წლიდან ამერიკის სავაჭრო პალატის გადაწყვეტილებით. 1994 წელს ამერიკაშივე ჩამოყალიბდა ჰოთ-დოგისა და სოსისების ეროვნული საბჭო, რომელიც დაკავებულია აღნიშნული პროდუქციის ხარისხის შესწავლით. ფასტფუდის განვითარებაში თავისი წვლილი შეიტანა ინგლისმაც, სადაც მე-18 საუკუნეში გამოიგონეს ბუტერბროდის სახეობა სენდვიჩი. მისი სახელი უკავშირდება გრაფ სენდვიჩს, საადმირალოს პირველ ლორს ჯონ მონტეგიუს, რომელიც ბანკო საზარტული მოთამაშე იყო და თამაშის მიტოვება მაშინაც არ სურდა, როდესაც მოშივდებოდა. ამიტომ ითხოვდა მისთვის მიეტანათ ხორცის ნაჭერი, რომელიც მოთავსებული იყო პურის ნაჭრებს შორის. აღნიშნული კულინარიული სიახლე მალე გახდა პოპულარული ლონდონში, სადაც ითხოვდნენ ბუტერბროდებს ისე, როგორც სენდვიჩთან. კიდევ ერთი ფასტფუდი, რომლის გარეშეც მსგავსი მენიუ წარმოუდგენელი იქნებოდა, პიცაა. მისი ისტორია იტალიიდან, უფრო ზუსტად კი ნეაპოლიიდან მომდინარეობს. აღსანიშნავია, რომ ფასტფუდის რესტორანი იმ სახით, როგორც ამას დღეს ვიცნობთ, ისევ და ისევ ამერიკაში გაიხსნა. ამ რესტორანს ერქვა ავტომატი და ის 1912 წელს ნიუ-იორკში, ბროდვეიზე გახსნეს ვინმე ჯოზეფ ჰორნმა და ფრენკ ჰარდარდმა. მალე პირველ რესტორანს სხვები მოყვა. ავტომატის ქსელის სარეკლამო სლოგანი ასე ჟღერდა: „დაე დღეს დედამ დაისვენოს“. მიუხედავად იმისა, რომ ავტომატი პირველი ამერიკული და სავარაუდოდ მსოფლიოში პირველი სწრაფი კვების სარესტორნო ქსელია, სწორედ თეთრი ციხესიმაგრე გახდა პირველი, ვინც მომხმარებელს დაახლოებით ისეთი მენიუ შესთავაზა, როგორც დღეს არის თითქმის ყველა ამერიკულ ფასტფუდის სარესტორნო ქსელში. ასეთ მენიუებში ცენტრალური ადგილი უკავია ჰამბურგერს, წმინდა ამერიკულ სწრაფი კვების კერძს.
თეთრი ციხესიმაგრის წლიური ბრუნვა 2013 წელს 612 მილიონი დოლარი. წმინდა მოგებაგი მხოლოდ 12 მილიონი დოლარი იყო. ამაჩვენებს ის საგრძნობლად ჩამორჩება სტრაფეკვების ბაზრის სხვა ლიდერებს. ეს კომპანია ვერ იქცა მულტინაციონალურ კორპორაცია და საოჯახო ფირმა დარჩა, რომელსაც ბილი ინგრემის შულთაშვილები მართავენ. თუმცა ასეთ იყო თავად ფილმის ფლობელთა სურვილიც. რეკლამის შემდეგ ვისაუბრეთ კომპანიაზე, რომელმაც გასული საუკუნის 40-იანი წლების ბოლოს ნამდვილი რევოლუცია მოახდინა ფოტოგადაღებაში. ამბობენ, რომ ედვინ ჰერბერტ ლენდს თავს ტივ ჯობსი მიიჩნევდა საკუთარ კერბად. თავის მოგონებებში ეფლის ყოფილმა აღმასრულებელმა დირექტორმა ჯონ სკალიმ აღწერა ლენდისა და ჯობსის შეხვედრა, რომელმაც ამ უკანასკნელზე უდესი გავლენა მოახდინა. მოგონების თანახმად ლენდმა თქვა: მე შემეძლო დამენახა, თუ როგორ იქნებოდა ჩემს მიერ შექმნილი ფოტოკამერა, სანამ ის ფიზიკურად დამზადდებოდა, მე მას იმდენად რეალურად ხედავდი, თითქოს ჩემს წინ ყოფილიყო. ამაზე ჯობს ასეთი პასუხი გაუწია: მე ანალოგიური შთაბეჭდილება მქონდა მაკინტოშთან დაკავშირებით. ბაზრის წინაცარი კვლევა უაზრო რამა, ერთ-ერთი რაც შემიძლია გავაკეთო, ის არის, რომ ახალი პროდუქტი შექმნა და შემდეგ ხალხს კითხო აზრი მის შესახებ. როგორც შეხვედრაზე გარკვა, ამოსაზრებას ედვინ ლენდის იზიარებდა. 1909 წლის 7 მაისს ამერიკის კონექტიკუტის შტატის ქალაქ ბრიჯპორტში ჰარი ლენდისა და მახტი გოლდფაგენის ოჯახში დაიბადა ვაჟი, რომელსაც მშობლებმა ედვინი დაარქვეს. ამის მიუხედავად პატარას ეგრეთ წოდებული საშინაო სახელი დინი ერქვა. ეს მეტსახელი მოიფიქრა ედვინის უმცროსმა დამ, რომელიც დიდხანს ვერ წარმოთქვამდა გამართულად ძმის ოფიციალურ სახელს და მისი მოკლე ვერსია მოიფიქრა. აღსანიშნავია, რომ ეს მეტსახელი ედვინ ლენდს მთელი ცხოვრება შემორჩა. მას დინს ეძახდნენ ბიზნეს პარტნიორები და ოჯახის წევრები. ედვინის წინაპრებს შორის იყვნენ ემიგრანტები ევროპიდან და რუსეთიდან. ჯართით მოვაჭრე მამამისი უზრუნველყოფილი ადამიანი იყო. პატარა ედვინი ცნობის მოყვარე და დამოუკიდებელი ბავშვი. ერთხელ მამამისმა იგი გაწკებლა კიდეც, რადგან ედვინი დაშლილ ფონოგრაფთან შეისრო. ამის შემდეგ ყოველი წინადადება გაწეული ჩემი ცდებისადმი სასწაულებრივ სიჯუტეს იწვევდა. არაფერსა და არავის არ შეეძლო ჩემთვის ხელი შეეჟალა ექსპერიმენტის ბოლომდე მიყვანაში, იხსენებდა ედვინ ლენდი მოგვიანებით. ედვინი ბავშვობიდანვე დაინტერესებული იყო ფიზიკით, განსაკუთრებით მას ოპტიკა აინტერესებდა. ის მთელი დღეები დროს ატარებდა სკოლის ბიბლიოთეკაში არსებულ მიკროსკოპთან და დიდი ინტერესით კითხულობდა პროფესორ რობერტ ვუდის წიგნს ოპტიკური ფიზიკა. ამ წიგნს ედვინმა მოგვიანებით საკუთარი ბიბლიაც კი უწოდა. 13 წლის ასაკში ედვინი მშობლებმა კონექტიკუტის შტატის ქალაქ ნორჯში გააგზავნეს საზაფხულო ბანაკში დასასვენებლად. სწორედ ამ მოგზაურობის დროს მოხდა ისეთი მოვლენა, რომელმაც მოგვიანებით ყმაწვილის მთელი მსოფლმხედველობა შეცვალა. საქმე ისაა, რომ ერთ ღამეს იმ ბანაკის მახლობლად, სადაც ედვინი ისვენებდა, ორი ავტომანქანა შეეჯახა ერთმანეთს. ძღოლები სასწაულებრივად გადაორჩნენ სიკვდილს. გამოძიებისას ითქვა, რომ ავარიის მიზეზი იყო ფარების სუსტი განათება, რომელიც ინციდენტამდე მძღოლებმა ვერ შენიშნეს. ედვინმა გადაწყვიტა შეესწავლა, შესაძლებელი იყო თუ არა უფრო ძლიერი განათების დაყენება ისე, რომ ფარის სინათლეს შემხვედრი მანქანის მძღოლისთვის პრობლემა არ შეექმნა. 1926 წელს ედვინ ლენდი სკოლას ამთავრებს და სწავლას ჰარვარდის პრესტიჟულ უნივერსიტეტში აგრძელებს. ოჯახის შემოსავლი მას აძლევდა იმ შესაძლებლობას, რომ განათლება ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ სასწავლებელში გაეგრძელებინა, თუმცა ედვინმა ჰარვარდში სწავლას მალე თავი დაანება და საცხოვრებლად ნიუ-იორკში გადავიდა. ის საათობით ისჯდა ნიუ-იორკის საჯარო ბიბლიოთეკაში და ოპტიკურ კვლევებს ეცნობოდა. საღამოებით, როდესაც ბიბლიოთეკიდან სახლში ფეხით ბრუნდებოდა, აკვირდებოდა ავტომობილების ანთებულ ფარებს და ახსენდებოდა ინციდენტი, რომელიც ოდესღაც მოხდა ბანაკთან, სადაც ის 13 წლის ასაკში ისვენებდა. ის ფიქრობდა პოლარიზებული ლინზების შექმნის იდეაზე, რომლებიც არეკლის სხივის ნათელ შუქს ისე გაანეიტრალებდა, რომ გზის დანახვაში ადამიანს ხელი არ შეეშლებოდა. ედვინ ლენდმა თავის პატარა ბინაში ნიუ-იორკში კედელზე გააკრაკიდეთ პლაკატი: ყოველდღე 50 ადამიანი იღუპება გზებზე შუქფარებისგან თვალის დაბრმავების გამო. ამით ის საკუთარ თავს შეახსენებდა, თუ რა იყო მისი ცხოვრების მთავარი გამოცანა. დღესით მკვლევარი ბიბლიოთეკაში კითხულობდა ყველაფერს, რასაც პოულობდა პოლარიზატორებზე. ღამით კი კოლუმბიის უნივერსიტეტში ჩუმად შედიოდა, რისი უფლებაც არ გააჩნდა. იგი ლაბორატორიაში სახანძრო კიბით ადიოდა, ძვრებოდა ფანჯარაში, რომელიც დაუკეტავი რჩებოდა. უცნობია, რა უთხრა ედვინმა თავის მშობლებს, მაგრამ მათ თანხმობა განაცხადეს მისი დაქირავებული თანაშემწისთვის ფულიც კი გადაეხადათ. პრაქტიკაში პოლარიზებული მინის შექმნას 3 წელიწადზე მეტი დასჭირდა. მან ისწავლა მცირე კრისტალების არევა პლასტიკათთან ძლიერი ელექტრომაგნიტური ველით მათი საჭირო მიმართულებით წარმართვა. 1929 წელს 20 წლის ასაკში ლენდმა თავისი პირველი აღმოჩენა გააკეთა. პირველი პატენტიც კი მიიღო. მომხდარით მსუბუქად გაოგნებულმა თავი ვერ შეიკავა და იხუმრა. კვლევით სამუშაოს საინტერესო თვისება გააჩნია: როცა პრობლემა გადაწყვეტილია, პასუხი აშკარა ხდება. 1926 წელს 20 წლის ასაკში ედვინი თავის პირველ პატენტს იღებს და ჰარვარდში ბრუნდება, რათა კვლევები განაგრძოს.
უნივერსიტეტის ფიზიკის ლაბორატორიის ხელმძღვანელი თეოდორ ლაიმანი იმდენად აღფრთოვანდა ლენდის ცდების შედეგებით, რომაც ცალკე ლაბორატორიაც კი გამოუყო. უკვე 1922 წელს ლენდს სხივის პოლარიზების თემაზე სემინარის ჩატარება ანდეს, რაც არნახული პატივი იყო იმ ადამიანისათვის, ვისაც ჯერ დიპლომი არ ჰქონდა მიღებული. მიუხედავად ამისა, ჰარვარდში სწავლა მას ზედმეტად მოსაწყენად მოიჩვენა. მან უნივერსიტეტი მეორედ მიატოვა დიპლომის აღებამდე მხოლოდ ერთი თვით ადრე. 1923 წელს ედვინმა მამისგან $5,000 ისესხა და ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორ ჯორჯ უილრაიტის დახმარებით დაარსდა საკუთარი კომპანია. მისმა აღმოჩენებმა მალევე დაინტერესა ისეთი მსხვილი კომპანიები, როგორიცაა ჯენერალ ელექტრიკი, ჯენერალ მოტორსი, ისტვან კოდაკი. მომდევნო წელს ლენდმა თავისი პირველი კონტრაქტი გააფორმა ამ უკანასკნელთან. ფოტოგიგანტმა გადაწყვიტა გამოეყენებინა პოლარიზატორების საკუთარი ფოტოაპარატების ფილტრებისთვის. მიღებული თანხა ედვინ ლენდმა საკუთარი კომპანიის განვითარებას მოახმარა. მათგან ნაწილი წარმართა კომპანიის თანამშრომლების სოციალური პირობების გაუმჯობესებაზე. ედვინის მომდევნო გამოგონება იყო სტერეოფილმებისთვის განკუთვნილი სათვალეები, თუმცა მისი პირველი დემონსტრირება ნამდვილი კურიოზით დასრულდა. ლენდმა საკუთარი გამოგონება წარუდგინა კინოსტუდია უორნერ ბრაზერსის დამფუძნებელს ჰარი უორნერს. სიახლის დემონსტრირების შემდეგ კინომაგნატმა თქვა, რომ ვერაფერი გამორჩეული ვერ შეამჩნია. ედვინმა მხოლოდ გარკვეული ხნის შემდეგ შეიტყო, რომ ჰარი უორნერი ცალი თვალით თითქმის დაბრმავებული იყო. 1927 წელს ინვესტორთა თანამონაწილეობით ედვინ ლენდმა პოლაროიდ კორპორეიშენი დააფუძნა. თავდაპირველად კომპანიის თანამშრომელთა რიცხვი 36 იყო, რომლებიც უშვებდნენ არამარტო სათვალეებსა და ფოტოლინზებს, არამედ ნათურებს რეგულირებადი სინათლითა და რენტგენის ფირებსაც. პირველი წლის განმავლობაში პოლაროიდის გაყიდების მოცულობამ $142,000 შეადგინა, შემდეგ წელიწადს კი $200,000 გადააჭარბა. ლენდის აღმოჩენები განსაკუთრებული მოთხოვნილებით სარგებლობდა მეორე მსოფლიო ომის დროს. პოლაროიდი უშვებდა ღამის სამის ნევს, პერისკოპებს. გარდა ამისა, ლენდმა $7,000,000 ღირებულების სამთავრობო შეკვეთა მიიღო. უნდა შეემუშავებინა ინფრაწითელი გამოსხივების წარმართვის სისტემები თვითმართვადი ავიაჭურვებისათვის. ომის ბოლოსთვის კომპანიის გაყიდების ყოველწლიურმა მოცულობამ $17,000,000 შეადგინა. ლენდის კეთილდღეობასთან ერთად გაიზარდა მისი სამეცნიერო და საზოგადოებრივი პოპულარობა. თვით რობერტ ვუდმა, რომლის წიგნსაც მან საკუთარი ბიბლია უწოდა, პოლარიზებულ ლინზებს ბოლო 100 წლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოგონება უწოდა. გამოჩენილ გამომგონებელს ამერიკის პრეზიდენტები პერსპექტიული სამხედრო ტექნიკური დაგეგმის საბჭოში ხშირად იწვევდნენ. ეს წარმატებები ლენდს ერთადერთ ძლიერ სურვილს უჩენდა, ჩაკეტილიყო ლაბორატორიაში და შეექმნა კიდევ რაღაც ახალი. ამბობენ, რომ 1943 წელს ედვინ ლენდი ოჯახთან ერთად ქალაქ სანტაფეში ისვენებდა. ერთ-ერთი სეირნობისას მან რამდენჯერმე გადაუღო ფოტო საკუთარ ქალიშვილს, რომელმაც მიემიტურათ იკითხა, თუ რატომ არის აუცილებელი მოცდა და არ შეიძლება გადაღებულის მომენტალურად ნახვა. პატარა შეკითხვამ ედვინს ახალი გამოგონებისკენ უბიძგა. 1948 წლის 26 ნოემბერს ბოსტონის ერთ-ერთ უნივერსიტეტში გასაყიდად გამოიტანეს პირველი კომერციული მოდელი პოლაროიდ ლენდი. ახალი აპარატი $89 და 75 ცენტი ღირდა, რაც მოდელი ფასები დაახლოებით $500. უკვე 1949 წელს პოლაროიდები $9,000,000 მოცულობით გასახდა. ლენდის აღმოჩენა ამერიკის შეერთებულ შტატებში ბევრად შეცვალა საღამოების, ქორწინებების, სხვა დღესასწაულების სტილი. ყოველ სტუმარს შეძლო ზეიმი და მზა ფოტოების წაღება. ელვისებური ფოტოგრაფიის დაბადება გახდა უკანასკნელი პრინციპული ინოვაცია ფოტოხელოვნებაში მეოცე საუკუნის უკანასკნელი 50 წელს განმავლობაში. ხშირად სწორედ მას უწოდებენ ჭეშმარიტ ფოტოგრაფიას, როცა ფოტოგრაფი ცხოვრების წამიერ გაელვებას იღებს გამჟღავნებისას ყოველგვარი ხელოვნური ჩარევისა და რეტუშირების გარეშე. ელვისებურმა ფოტოგრაფიამ ხელოვნებას შესამჩნევი პიცკი მისცა. მხოლოდ პოლაროიდის კოლექციაში ასეთი ფოტოაპარატებით შექმნილი პროფესიონალური 20,000 ფოტონამუშევარი ინახება. ლენდის გამოგონების წარმატების ერთ-ერთი მხარე იყო სამომხმარებლო მოხერხებულობაც. მას გამოსაცდელი ნიმუშები შინ მიჰქონა. თვალსადევნებდა შეძლებდნენ თუ არა ცოლი და ქალიშვილი კასეტის ჩადებას ხარისხიანი ფოტოს გადაღებისთვის. 1960 წელს მან ახალ ფოტოაპარატებზე მუშაობისას ჰენი დრეიფუსის კომპანიის პროფესიონალი დიზაინერების კი დაიქირავა. 1972 წელს ბაზარზე გამოვიდა პირველი აბსოლუტურად ავტომატიზირებული ჯიბის კამერა პოლაროიდ SX-60. ის ბაზრის ნამდვილი ჰიტი გახდა. შედეგად კომპანიის აქციების ფასმა 90-ჯერ მოიმატა და პოლაროიდი ამერიკის ყველაზე წარმატებული 50 კომპანიის სიაში მოახვედრა. წარმატებების პარალელურად კომპანიაში პრობლემა იმატა, აქციონერებს არ მოსწონდათ მართვის ის სტილი, რომელიც ედვინ ლენდს გააჩნდა. შედეგად 1975 წელს ლენდი აღარ იყო პრეზიდენტი, თუმცა შეინარჩუნა გენერალური დირექტორისა და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის პოსტები. 1980 წელს მან დაკარგა დირექტორის სავარძელიც. 1982 წელს კი კომპანიიდან საბოლოოდ გაუშვეს.
რედმა წენა სიცოცხლის ბოლომდე ვერ დაივიწყა. გადადგომის შემდეგ მან პოლაროიდისადმი ყოველგვარი ინტერესი დაკარგა, მათ შორის გაყიდა კომპანიის აქციები. ლენდი 1991 წლის 1 მარტს გარდაიცვალა 82 წლის ასაკში. აღსანიშნავია, რომ მის გარეშე პოლაროიდის დიდებაც წარსულს ჩაბარდა და 2001 წელს მას გაკოტრების გამოცხადება მოუწია. ეს იყო დიდი ბიზნესი, რადიო პალიტრასა და პალიტრა ტივისა. დროებით.